სამხრეთ ოსეთის დე ფაქტო ვიცე-პრემიერმა ყოფილმა ოპოზიციონერმა ჯიოევამ დღეს ახალგორში საკუთარი პარტიის რაიონული ორგანიზაცია გახსნა. ოსეთი თავისუფლების სარბიელი ამ სახელწოდების ორგანიზაციის გახსნის დროს თავად ჯიოევა დაბაში არ ჩასულა ადგილზე, მხოლოდ მისი პარტიის ადგილობრივი წარმომადგენლები შეიკრიბნენ. პარტიის წარმომადგენლად ახალგორში მამუკა ბიტაროვი, მის მოადგილედ კი ემზარ ჩიგოევი დაინიშნა. თუმცა ჯიოევას პარტიის წარმომადგენლობას ახალგორში საკუთარი ოფისი არ აქვს. მის პარტიულ ბიზნესზე მეცხრე აქვს დე ფაქტო პარლამენტის წევრი ვლადიმერ გაბარაევი. ჰქონდათ გახსნან ოფისი, დღეს იყვნენ ჩამოსულები და აირჩიეს ხალხი. თავიანთი პარტია გახსნეს და უნდათ, რომ თავიანთი პარტიას ჰქონდეს აქ ოფისი.